ეს ოფის მეძავის შვილი. მეძავის შვილი. ბაქო მონასტერთან ესე დაწერეს რა. ეს არ ცეკვა თამაში გამოდის. როცა მარგოლაშვილი ეს. ეს რა არ ვერ გავიგე. არ გესმის შენ ეს. როგორ შეიძლება ეს რაც. ეს მინდა გითხრა ხოლმე. თორე ებრაელ ხალხთან კი არა გვაქვს. აქ რელიგიო შესაძლო შესაძლებელთან აქვს. ეს მონასტერთან შარშა. ეს არის მეტყვი. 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 ეს არის მეტყვი.